მე მინდა გისურვოთ თქვენ მნიშვნელოვანი წისვლა თქვენ პროფესიაში, იმიტომ რომ თქვენი პროფესია არის ძალიან პრესტიჟული პროფესია. თქვენ გახსოვთ, რომ რამდენიმე წლის წინ ჯარი იყო უკიდევოს არაპრესტიჟული. დღეს ეს არის ყველაზე პოპულარული პროფესია საქართველოში. დღეს სამხედრო აკადემია არის ყველაზე პოპულარული საქართველოს აბიტურიენტებს შორის. და ეს არის ქვეყნის პრიორიტეტების ახალი დანახვა ჩვენი საზოგადოების მიერ. თქვენ ხართ ელიტის გულის გული. საქართველოს მომავალი ხართ თქვენ. თქვენ უნდა წახვიდეთ აუცილებლად და მიხარია, რომ დღევანდელ პარლამენტში არის რამდენიმე ყოფილი ოფიცერი. მომავალ პარლამენტში უნდა იყოს ძალიან ბევრი ყოფილი ოფიცერი. მთავრობაში უნდა იყოს ყოფილი ოფიცრები. პრესტიჟული უნდა იყოს შვილების ჯარში გაშვება. რა თქმა უნდა, დღევანდელი გაწვევის სისტემა არის უსამართლო და მე ვეთანხმები თავდაცვის მინისტრს, დღევანდელი სისტემა არ უნდა შენარჩუნდეს. მაგრამ ზოგადად არ შეიძლება საზოგადოება გაიმიჯნო შეერაღებულ ძალებს. დღევანდელი სისტემა არის უსამართლო, იმიტომ რომ ვინც არის უპატრონო და უცვენი ხშირად ის ხვდება გაწვევის სისტემაში და სხვები არ ხვდება. ეს არასწორია. მაგრამ მხოლოდ პროფესიული კომპონენტით ვერ იქნება შეერაღებული ძალები. ყველა საქართველოს მოქალაქეს. ნებისმიერი ვისი შვილიც არ უნდა იყოს, პრეზიდენტის, მთავრობის წევრის, პარლამენტარის, ბიზნესმენის, სტუდენტი, არასტუდენტი, ცხოვრების განმავლობაში რაღაცა ფორმით შეხება უნდა ქონდეს შეერაღებულ ძალებთან. თუნდაც 3 თვით, თუნდაც 6 თვით, თუნდაც 9 თვით, 3 თვით ცოტა. მინიმუმ 6, 9 თვით ცხოვრებაში, ან მეტით ალბათ. წლების ცხოვრების განმავლობაში ალბათ შეიძლება საბოლოო ჯამში წლებიც დაუგროვდეს. მაგრამ ყველა ქართველს უნდა ყველა საქართველოს მოქალაქეს ხელში უნდა ქონდეს დაჭერილი იარაღი და ყველამ უნდა იცოდეს მისი გამოყენება. და მერე ბევრად უფრო მეტად დააგაფასებენ თქვენ პროფესიონალებს. აქამდე რატო არ იყო ასე? იმიტომ რომ ოფიცრები არ ყავდა. თქვენ გახსოვთ 2008 წელს რეზერვისტების სისტემა ვერ გამოიყენეთ. რატო? იმიტომ რომ ოფიცრები არ იყო საკმარისი. მეთაური ჭირდება ყველანაირ რეზერვისტს. მაგრამ როცა ოფიცრები გვეყოლება პროფესიონალი, მერე უკვე ამ სისტემას აქ უკვე არის რეზერვისტების სისტემას და აზრი და განიშნულება. მერე უკვე ყველ სუსხანერად შეიძლება ამ კადრირებული ბრიგადების შექმნა. ამიტომ საყოველთაო დღევანდელი გაწვევის სისტემა ეს ფორმით უნდა შეიცვალოს, მაგრამ ღმერთმა არ ქნას ისეთ სისტემა შექმნა, სადაც ჩაოლების ქართველი გაიბადება, გაიზრდება, მოკვდება ისე, რომ შეხება შეერაღება შეერაღებულ ძალებთან. ეს იქნება დიდი შეცდომა. და მე ვფიქრობ ჩვენ ამ შეცდომას